მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მარიამი და თქვენ მოხდით ჩემს არხზე რობო ელიზე. დღეს პირველად ვთამაშობ რაღაც თამაშს, სახელი დამავიწყდა. ხო და მოკლედ აქ რა ხდება არაფერი. მე მგონი მორდერ მისტერი ქვია, თუ სწორად ვამბობ, არ ვიცი. ხო და მოკლედ პირველად ვთამაშობ დღეს, უკვე რამდენიმე ხელი ვითამაშე და ეხლა ვიდეოც ჩავთე. და სანამ დავიწყებთ, მანამდე გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. ძალიან დამეხმარებით და უფრო მეტ ვიდეოებსაც დაავდება აუცილებლად. დამიწერეთ კომენტარებში, რომელი თამაშები ვითამაშო და აუცილებლად ვითამაშებ და გადავიღებ და ვიდეოსაც დავდებ. აბა ვინ ვიქნებ? აზრზე არ ვარ, ეს როგორ უნდა გავაკეთო? მორდერი, ვინ არის ვაფშე, რა უნდა ვქნა? რა ხდება? გაგებაში არა ვარ. ხმალი მაქვს. მგონი უნდა მოკლა ვიღაცები. მოდი აქ. სანდარბის. მოდი აქ. რა მიქნა? ეს ვინ იყო? აუ, ჩემი. აი რა. ასე ადვილად წავაგე? კაი, ოკეი, გასაგებია. აი, ეს არის ჩემი მეგობარი და მოვკალივე. ჩემი და სად არის? გონი გავიდა? ბემ. კაი, დავალოდე შემდეგი ხელის დაწყებას. გონი იწყება. აუ, იეს, აბა რა. არ მინდა ეს რაღაცა მორდერი და რაღაცები. სად არის ჩემი და? აუ, აქ ვერ დავიმალები, აქ ვერ დავიმალები, სად დავიმალო? უფალო! სად დავიმალო ხალხი? აქ ვერ ხვდები. არა, please no. ვიღაცა დაიჭრა. არ არსებობს? რა გამიმართლა? აქ ვაფშე სად ვარ ეხლა? კიდევ კარგი კიბეები მაინც არის. რა ხდება? ვინ იყო ის? გონი კლავს ვიღაცებს. აქ დასამალ. არა, please no, please. აქ ვერ დავიმალები? ვერ შევდივარ ხალხი. ანუ ძალიან შოკი თამაშია. ანუ არა, ზუსტად ჩემი და ჩემი მეგობრები თამაშობდნენ. ვამბობდი, რომ აუ არა, მომეწონება ჩემი არ არის ეს თამაში და რაღაცა, მაგრამ გონი ვცდებოდი, იცით? ძალიან მომეწონა ეხლა და რაღაცა აზარტში შევედი. ჩემო მეგობარმა გამოიარა, ვინმე მოსდევს? აა, ეგე ჩემი და მოკვდა. შერიფი იყავი? ვინ მოკლა? ვიღაცაო. ვიღაცა. მე აქა ვარ ჯერჯერობით. წერა მარიამა ჩაიარა და დიტა ვინმე მოსდევდა? კი, და მოკვდა კიდეც. მოკვდა? ეგე აგრა. აუ, ანუ მარტო მე დავრჩი. ჩემი დაც მოკვდა და ჩემი მეგობარიც. ვიღაცა ჩემი თითი აიგო, შეიძლება მოკლას. აუ. ეხლა დავიმალო აქ? ხო, რა ვი დაიმალო. მეზარება. აი, არა მეზარება. იქიდან მოვა. საი. აუ, არა, მე იყოს. ვიქნები აქ იყოს, მადლობა. აი, ვითომ აქედან ხედავენ ეხლა? დამინახავენ? მიდგართ. Yes. გიხვეწები მაგას. მოიგე. მოვიგე? რა მაგარია! ხალხი, პირველად მოვიგე. პირველად ითამაშე, პირველად მოიგებდი. დღეს ხო ვითამაშე. ეხლა გაჩვენებთ ჩემ დას, ნენე სად ხარ? აგერ ვარ. დავა. ეს დებილობას კენ რომ ყელა შევიცვალე. აა, ეს ახარ ხო? მწვანე. მწვანე ხარ არა, ხო? მწვანე. აბა? ეგ ვარ. აა, ეგე ნენე, ჩემი და. კაი, წავედით. დავერჩი. აუ, ეს კარგი, აუ, არ არის სტუმრი. ეს არის ჩემი მეგობარი, არა, ის უხალოესი. არა, მე მეორე მინდა. აუ, ვიცი რომელი. მოიცა, აღარ მახსოვს. არა, ჩემდას უფრთხილდეთ. გიფრთხილდებით, თუ გეშინია. ჩემი დასამალია ეს და მარიამ წამო. აუ, ეხა იქ ვეღარ შევალ, სადაც წეღარ მიყავ, იმიტომ რომ ნენე მიცის ის ადგილი. ანუ ეს ქოინები თუ რაღაცები მჭირდება? ვაფშე ყველაზე მაგარი. აუ, ჩემი კაი, რა მაგარია. ეს არის ყველაზე მაგარი დასამალი. აქ როცა ეს ტური როცა იქნება უიჭველი. მორდერი ვარ. არა, აუ, ჩემი კაი. რანაირად ვიყოვე? უკან მომყვებოდი? ჰა? არა. აბა, პროსტა შემოხვედი მან? ხო. ვახ, ჩემი. მარიამიც მოვკალე. მარიამი სად იყო? გამე გაიქცა. და მაინც ნახე რა ლამაზად წევს. აუ, კაი კაი რა. მეთქი ეს ხელით ჩემია მოვიგებთ ხო. მანამდე თქვენ სანამ ახალი ხელი დაიწყება, გამოიწერეთ არხი. გთხოვთ, დამიდექით გვერდში. Please. მარი. ხალხო, ჩემი და იყო, უბრალოდ არის მორდერი და ან ყველა მოკლა მე მგონი. შერიფიც მოკლა. შერიფი ერთი იყო ხო? ხო. ანუ ერთი შერიფი იყო და ისიც მოკლა. ეგე ჩემი მეგობარი. ვაიმე, შენც მოკლა ნენე. რა გააკეთა? შეხედე რა გააკეთა? არა, არა, არა იყო ტიპი. არა იყო. მე მგონი ჩემდას დაერხა. რა შვება, რანაირად შვება? არა ქვია თუ ლომით გავარ. მარი გასწორდი. ხალხო, დაიწყო შემდეგი ხელი. აუ, მე და კიდე ჯერ შერიფი ვიყავი და მერე მურდერი. უი, ჯერ არ დაწყებულა, მე მეგონა შემდეგი ხელი იწყებოდა. მაგის ეხა უნდა ავრიჩოთ. არ ვიცი. აი, აი ეს, ძალიან კაი ეს. მე და მარიამს ეს მოგწონს. ყაბილ ვახატი. რაც ეს მომწონს? ა შენც. ყველანი ერთად ყოფილი და კიდე ეს, მაგრამ ის ეგ უფრო მომწონს. ვარ. ეს უფრო მწონს. კაი, აბა ვინ იქნება? მახდე რა. არა. იცი კაი ხო? ეს ორივე. ცეცხარ. მარიამი ვინ არის? ოპა, რა ხდება? რა ხდება? ნახე სად დავხვდი. გარეთ არ გავალ, მოდით, ასე ჯობია. არ არსებობს უკვე, კარგით რა. მორდერთან იყავი. რა? აუ, ჩემი კაი. მე ყოველთვის წყალში. მარიც მოკვდა. ჰა? ანუ იმ ერთი მოგების შემდეგ მეგონა რომ ყველა ხელს უკვე მე მოვიგებდი, მაგრამ ანუ შემცდარ ვარ. სამწუხაროა. მეგობრებო, ამით დასრულდა ჩვენი დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ ვიდეო და დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ და თუ გინდათ რომ გავაგრძელო. ნახვამდის.